გამარჯობა, მე ვარ სანდრო, 1000 წლეულის სკოლის მე-12 კლასის მოსწავლე. მე კი ნატუკა ვარ, მე-11 კლასელი, სანდროს განსო და ამავე სკოლის თანამშრომელი, მარკეტინგის მენეჯერის ასისტენტი. იმის მოსმენა, რომ ჩემი სამუშაო და სასწავლო სივრცე ერთმანეთს ემთხვევა, ალბათ უჩვეულოა, მაგრამ ამ ყველაფერს საინტერესო ისტორია აქვს, რომელიც მიმდინარე სასწავლო წლიდან იწყება. მე მე-11 და მე-12 კლასელებმა სასკოლო მილზე ოქტომბერში მივიღეთ შეტყობინება, რომ შეგვიძლია გამختარიყავით ასისტენტები შემდეგი 5 მიმართულებით: მარკეტინგის მენეჯერის ასისტენტი, ფსიქოლოგიის, სტაჟირების პროგრამის, სპორტის და გახანძრიებულის. პირველ ეტაპზე მონაწილეებმა დაამზადეთ რეზიუმები, CV-ს გაგზავნის შემდეგ ჩაგვენიშნა ინდივიდუალური გასაუბრება დამსაქმებელთან, სადაც ვისაუბრეთ თუ რატომ დავინტერესდით კონკრეტული პოზიციით. მესამე და დასკვნის საფეხურისათვის მეილებდა პოზიციების შესაბამისი დავალებები მივიღეთ და კიდევ ერთ მომდევნო გასაუბრებაზე დეტალურად მიმოვიხილეთ. სიმართლე რა ვთქვათ, სამივე ეტაპზე იმდენი არ მინერვულია, რაც საბოლოო გაწყვეტილების გამოცხადებამდე. რამდენიმე დღის შემდეგ დაგვიბრუნეს დეტალური კავშირი, თუ რა იყო ჩვენი ძლიერი მხარეები, რა იყო გასაუმჯობესებელი და ამის შემდეგ კი დადგა მთავარი მომენტი, როდესაც სკოლაში დავსაქმდით. ახლა შეგვიძლია მოვისმინოთ, როგორია დასაქმებული მოსწავლეების სამუშაო პროცესი, რამ განაპირობა მათი დაინტერესება ამ კონკრეტული პოზიციით და როგორ შეიცვალა მათი წარმოდგენები იმ სივრცეზე, რომელსაც ახლა უკვე სასწავლო და სამუშაო ადგილს ეძახიან. დაწყებითი კლასის მოსწავლეებთან ჩემი ინტერესის მიუხედავად აქამდე შეხება არასდროს მქონია და მათ აქტივობებს ძირითადად ტელეფონში გამოგრული პოსტერები და სხვადასხვა გამოფენის დახმარებით ვეცნობოდი. მას შემდეგ რაც გავეცანი უშუალოდ ვაკანსიებს, მივხვდი რომ გახანძრებულის ასისტენტობა დამეხმარებოდა იმაში, რომ მეც მათი სასკოლო ცხოვრების თანამონაწილე გამختარიყავი. მას შემდეგ უკვე დღეში 2-3 საათს ვატარებ მეორე კლასელებთან, მათ ძირითადად ვეხმარები პროცესის აგებაში და შემდეგ მის განხორციელებაში. ასევე თანამშრომლობა მაქვს კლასის დამრიგებელთან და დაწყებით საფეხურის კოორდინატორთან, ერთად გეგმავთ დღეს, გეგმავთ სხვადასხვა სახალისო თუ შემეცნებით აქტივობებს. სამუშაოს დაწყებიდან მალევე მონაწილეობა მივიღე პროექტული ტიპის სასწავლო ერთეულს სხვა დღეში. კონკრეტულად ამ სხვა დღის ფარგლებში მეორე კლასელებმა მოირგეს ფოტოგრაფების როლი. რადგან უშუალოდ მეც ვარ ფოტოგრაფიით გატაცებული, მონაწილეობა მივიღე იმ მხრივ, რომ მათ გაუზიარეთ ჩემი რჩევები და ჩემი გამოცდილება. ეს პროცესი განსაკუთრებით სასიამოვნო იყო ჩემთვის, იმიტომ რომ ჩემი ჰობი და ჩემი საქმიანობა ერთმანეთთან გადაიკვეთა. ჩემთვის საყურადღებო აღმოჩნდა ის პროცესიც, რომელიც მეორე კლასელებმა გაიარეს ჩემთან ადაპტაციის პერიოდში. მაგალითად, თუ დასაწყისში მათთვის უცხო ადამიანი ვიყავი და არ მიცნობდნენ, შემდეგ უკვე როდესაც ჩემი ინტერესები გავაცანი, ასევე ვიხსენე, რომ მეც მათსავით ამ სკოლაში ვსწავლობდი, თავად მათგანვე წამოვიდა მის ინიციატივა და დახმარებოდი კონკრეტულ საქმიანობაში და ამიტომ ვფიქრობ, რომ ეს გამოცდილება როგორც ჩემთვის, ასევე მათთვისაც საინტერესოა. მე და ნუცა ვართ სპორტული კლუბის ასისტენტები და გაკვეთილების დამთავრების შემდეგ ჩამოვდივართ სპორტდარბაზში და დაბალი კლასის მოსწავლეებს ვუტარებთ გაკვეთილებს. ზოგადად აქტიური ცხოვრება და სპორტული ცხოვრება ძალიან დიდ როლს იკავებს ჩემს ცხოვრებაში და მიხარია, რომ ჩემი რაღაც პირველი სამუშაო გამოცდილება ეხება ამ საქმეს. ყოველი 2 კვირის ინტერვალით, ერთი სრული სპორტული თემის და გარკვეული ვარჯიშების გავლის შემდეგ გვესწრება საკვეთილო თემა და ხშირად ვფიქრობთ ხოლმე თუ როგორ გავხადოთ ჩვენი სპორტის გაკვეთილები უფრო მრავალფეროვანი. ამისათვის გვეგმავთ ძალიან ბევრ ტურნირს და ძალიან ბევრ სასკოლო აქტივობებს. მაგალითისთვის ვატარებთ შიდა სასკოლო თამაშთა ტურნირებს, ჩავტარეთ ფეხბურთის თამაში, სადაც ჩავტარეთ მასწავლებლები და მასწავლებლები ერთმანეთს იჭირებოდნენ. ასევე ჩავტარეთ დოჯბოლის ტურნირი დაბალ საფეხურზე, სადაც გავაკეთეთ სერტიფიკატების დიზაინი, ნომინაციები გამოვყავით, განრიგი შევადგინეთ და მედლები დავარიგეთ. სასკოლო გარემო დასაქმების შემდეგ ჩემთვის ბევრად უფრო საინტერესო გახდა. ამასთანავე გავაანალიზე, რომ ჩემი პასუხისმგებლობის წილი რეალურად გავლენას ახდენს მთლიანი გუნდის შედეგებზე. ამისათვის ვცდილობ, რომ უფრო მეტი და საინტერესო იდეა მივაწოდო სანდროსა და სპორტის მასწავლებლებს. შერჩევის შედეგად 1000 წლეულის სკოლაში სტაჟირების პროგრამის ასისტენტის პოზიციაზე დავსაქმდი და 15 წლის ასაკში ჩემს პირველ გამოცდილებას ვიღებ. ჩვენ სკოლაში უკვე რამდენიმე წელია, რაც სტაჟირების პროგრამა არსებობს, რისი გავლის შემდეგაც მასწავლებლებს და მასწავლებლობის მსურველებს საშუალება ეძლევათ სხვადასხვა პოზიციაზე დასაქმდნენ. სტაჟირების პროგრამის კოორდინატორთან ერთად ვიკვლევ დამრიგებლის პოზიციაზე დასაქმებული ახალი თანამშრომლების გამოწვევებს და გვაინტერესებს, რა სირთულეებს წააწყდნენ სამუშაოს სხვადასხვა ეტაპებზე.
სწორედ ამიტომ მჭიდრო კომუნიკაცია მაქვს დამრიგებლებთან, ფსიქოლოგებთან და კოორდინატორებთან. საბოლოოდ კვლევის მიზანი სტაჟირების პროგრამის გაუმჯობესებაა და მიხარია, რომ ამ პროცესში მონაწილეობის მიღება თავადაც მიწევს. ჩემი მოსაზრებები ისეთივე ფასეულია, როგორც იმ ადამიანების, რომლებიც უკვე დიდი ხანია პროგრამის სრულყოფაზე ზრუნავენ. კვლევების გარდა ყოველდღიურ რეჟიმში მონაწილეობას ვიღებ ინტერვიუების ჩანიშვნაში, რეზიუმების გადარჩევაში და შეხვედრების დაგეგმაში. განვლილი პერიოდის განმავლობაში უკვე არაერთი გასაუბრება ჩავატარე, რომელსაც სკოლის სხვადასხვა წარმომადგენელი დაესწრო. როდესაც სასკოლო მეილი მოვიდა დასაქმებების ინფორმაციის შესახებ, ნამდვილად არ გამჭირვებია ჩემთვის სასურველი ვაკანსიის შერჩევა. ძალიან მიხარია, რომ ჩემი ფსიქოლოგიის ინტერესი და ჩემი პირველი სამსახური ესე დაემთხვა ერთმანეთს. და ამჟამად მე ვარ ჩვენი სკოლის ფსიქოლოგთა გუნდის ასისტენტი. ჩემი საქმიანობა ძირითადად მოიცავს დაწყებითი კლასელებთან მუშაობას. სამუშაო საათებში შევდივარ კლასებში, ვესწრები მათ გაკვეთილებს, ვეხმარები და ვაკვირდები მათ. შემდეგ ჩემ დაკრებებს ჩემ თანამშრომლებთან ერთად გავდივარ და ერთად ვანალიზებთ თუ რა ესაჭიროებათ მათ. მიუხედავად იმისა, რომ დიდი ცოდნა არ მაქვს ფსიქოლოგიის, ჩემი თანამშრომლები მაქსიმალურად მეხმარებიან ჩემი დაკრებების გაანალიზებაში. ასევე გაზღველის მიღებაში ძალიან მიხარია ჩემივე სასკოლო გამოცდილება და ყოველდღე ჩემ თავზე ახალ რაღაცებს ვსწავლობ. ყველაზე მეტად ის ნაწილი მომწონს, რომ ბავშვებთან ძალიან მეგობრული ურთიერთობა მაქვს და ყოველდღე მათ ვეკონტაქტები. სიმართლე გითხრათ, სანამ დასაქმებული ვიქნებოდი, ძალიან მიჭირდა ამის გაკეთება და ახლა ჩემთვის ეს ძალიან შემიძლია და საინტერესო პროცესია. ჩვენი სკოლა პროგრამის გაგრძელებასა და ვაკანტური პოზიციების გაფართოებას გეგმავს. მე-10, მე-11 და მე-12 კლასელებს ექნებათ საშუალება მომდევნო სემესტრებშიც მიიღონ შერჩევაში მონაწილეობა.